გამარჯობა მეგობრებო. მე ვარ ლუკა. და დღეს მე მაგარ რაღაცას გავაკეთებ. რიცხვს დაგვჭირდება პირველ რიგში თეფში. თეფშის მერე დაგვჭირდება დანა. დანის შემდეგ დაგვჭირდება ლაიმი. მოდი დავჭრეთ ბარემ ლაიმი რახან ხელში გვიჭირავს. ვჭრით ნახევარს. ესე განახებთ. ოპ ოპ ოპ. так, ნახევარი დაჭრილია. ეხა ამის ნახევარი კი არ გვინდა, ცოტა უფრო აქეთ. გესმით? ოპ ოპ ოპ. ოფ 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 ოფ. უფ, როგორი წვნიანია, უფ. ნერწყვიც კი მომადგა პირზე. მოკლედ, დაახლოებით მთლიანი ლაიმი და მხოლოდ ის ნაჭერი დაგვჭირდება, მაგრამ რისთვის დაგვჭირდება? ეს დიდი ამბავია. ეხლა რა თქმა უნდა ხელები გავიწმინდოთ. აი აქ იყავით. გავაგრძელეთ. გაინტერესებდათ ალბათ სად ვიყავი გასული. აქვე, ოთახში. რატომ ვიყავი გასული? ჰა! გასახსნელი მოვიტანე მეგობრებო, გასახსნელთან ერთად ცხონება. ეხლა გამოიცანით რა უნდა ვქნათ, აბა თქვენით მიხვდით. თქვენით მიხვდით რა უნდა ვქნა. უფ, შენ შემოგევლე სიმონ. ეხლა გვინდა ლაიმი, მაგრამ ეს ლაიმი არ ჩაეტევა აქ. კაროჩე, ლაიმი გვინდა. უფ, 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 უფ. მადროვეთ, მადროვეთ. მეგობრებო, დაგიბრუნდით. მე მგონი ჩავატევ. ჩავატევ, მგონი. ოჰ! ეგა, ჰუ! ჩავარდა ჩვენი ჯიგარი. მაგრამ ეს ნუ გავიწუწებთ. კიდევ ერთხელ სალფეტქი მეგობრებო, სალფეტქი მოვშელიოთ. და ხედავთ ეხლა ეს ლაიმი აქ როგორ ჩუქჩუქებს. და თქვენ გონიათ ალბათ რომ ეს ლაიმი თავის წვენს გამოუშვებს და მთლიანად ლუდს დახარჯავს კი არა, გააწვნიანებს, მაგრამ არა. ეხლა რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? ნუ ესე შეგვიძლია რომ გავწმინდოთ სულ ლაიმიანია, მაგრამ არა უშავს. ვიღებთ ცერათითს, ვაჭერთ, რომ მთლიანად დაფაროს, საკაიფოდ დაფაროს და ოპ! ხედავთ? ამოვიდა ლაიმი მაღლა. ცოტა ხანი, ცოტა ხანი, ცოტა ხანი და ოპ, გადმოვაბრუნებთ უკან. და ოპა. აი ეხა უკვე შეგიძლიათ დალიოთ. აი ესა ლეგენდარული კორონა ექსტრა და ლაიმი. უფ, ცონება, ცონება. კარგად.